სადაზვერვო ინფორმაციით ჩრდილოეთ ცალკეულ შენობაში არის 5-კაციანი ჯგუფი, სავარაუდოდ ერთი სნაიპერი. ჩვენი დავალებაა გავანადგუროთ მოწინააღმდეგე. ნებისმიერი ქვედანაყოფისთვის ქალაქში ბრძოლა ერთ-ერთ ურთულეს ამოცანას წარმოადგენს. ამიტომ ქართველი სამხედროები მუდმივი საბრძოლო მზადყოფნისთვის ყოველდღიურად გადიან შესაბამის წვრთნებს. ყველა საბრძოლო თუ სასწავლო დავალების წინ სამხედროების ჯგუფის მეთაური ამოცანის დაგეგმვას დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ესაა ბრიფინგი. ამ დროს ყოველი კონკრეტული დეტალი დროის უმოკლეს მონაკვეთში უნდა იქნეს განხილული. შევისწავლეთ მაკეტი და გამოვთქვით ჩვენი მოსაზრებები თუ როგორ შეიძლება და იქ უფრო უსაფრთხოდ შესვლა. სწორად დაგეგმილი ოპერაცია, რომელიც დაყვანილი იქნება თითოეულ ჯარისკაცამდე, ეს არის საწინდარი იმისი, რომ ოპერაცია ჩატარდეს მაქსიმალურად ხარისხიანად და მივიღოთ რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგი. ბრიფინგი დასრულდა. ამოცანა დაისახა. ქალაქში ბრძოლის შემთხვევაში მოწინააღმდეგის სნაიპერი ან მეტყვიან მფრქვევე დიდ სირთულეებს ქმნის, რადგან მას თავშესაფარი კარგად აქვს მოწყობილი. ამიტომ ჯერ სნაიპერის ლიკვიდაცია უნდა მოხდეს, რასაც მაქსიმალური ყურადღება და სიზუსტე სჭირდება. ანტისნაიპერული ოპერაციის წარმატების შესრულებაზე ბევრი ფაქტორია დამოკიდებული. სნაიპერის ცეცხლის ქვეშ საცეცხლე მხარდაჭერის ჯგუფი შენობის სიახლოვეს პოზიციას იკავებს. ამ დროს შეტევის ძირითადი ნაწილი იწყება. შენობაში დარჩენილი მოწინააღმდეგე საპასუხო ცეცხლს ხსნის. ეს ბრძოლის კულმინაციაა. შემტევი ჯგუფი მხარდაჭერის ჯგუფის ცეცხლის ქვეშ შენობას უახლოვდება. რეალურ ვითარებაში ასე დროს სამხედროებმა უსწრაფესად და მაქსიმალურად ყურადღებით უნდა იმოქმედონ. სწავლების დროსაც ასე ხდება. აღებული შენობიდან უკან გამოსვლა ასევე დიდ ყურადღებას მოითხოვს, რადგან სხვა შენობიდან შესაძლოა საფრთხე კვლავ შეიქმნას. სამხედროების შესანიღმ საშუალებებთან ერთად კვამლის ფარდას იყენებენ. შენობის დატოვებით ამ ურთულესი ოპერაციის მხოლოდ ერთი პატარა ნაწილი სრულდება. ქალაქში ბრძოლა არის ძნელი, იმიტომ რომ შეიძლება იყოს იქ ბევრი სნაიპერი, მეტყვიან მფრქვევე, რომელიც საფარიდან გაგვიხსნის ცეცხლს და ჩვენთვის არის საშიში. გავდივართ წვრთნებს, ვახორციელებთ ესეთ ვარჯიშებს დასახლებულ პუნქტებში, სადაც მიტოვებულ ადგილებზე ხშირ-ხშირად. მეოთხე ქვეითი ბრიგადის ჯარისკაცები ანალოგიურ მზადებას მუდმივად გადიან. მათი გამოცდილება სამშობლოს დაცვას ემსახურება.